მოგესალმებით. საქმის კურსი პირდაპირ ეთერში ბრუნდება და მე ნინო ტაბატაძე ეკონომიკისა და ბიზნესის იმ სიახლეებს გაგაცნობ, რომელიც დღეს საქმის კურსის ფოკუსია. პირველი იანვრიდან ყაზახეთი ბაქო-თბილისი ჯეიჰანის მილსადენით ნავთობის გატარებას იწყებს. ყაზახეთმა ნავთობის ექსპორტის დივერსიფიცირებისთვის სპეციალური საგზაო რუკა უკვე შეიმუშავა. ამის შესახებ ყაზახეთის პრემიერ-მინისტრმა ალიხან სმაილოვმა განაცხადა. ბაქო-თბილისი ჯეიჰანის მეშვეობით ახლა გვაქვს შეთანხმება, რომ ამავალი წლის 1 იანვრიდან ამ მიმართულებით 1.5 მილიონი ტონა ნავთობი გავატაროთ. შემუშავდება ტვირთების შემდგომი ზრდა 6-დან 6.5 მილიონ ტონამდე, ციტირებს ყაზინფორმი ალიხან სმაილოვს. მისივე თქმით, განიხილება ატირაუდან სარკინიგზო გადაზიდვა ბათუმისა და უზბეკეთის მიმართულებითაც. საქართველოს რკინიგზამ 9.57 მილიონი ლარის შემოსავლით და 278 მილიონი ლარის მოგებით დახურა. კომპანიის გენერალურმა დირექტორმა ამის შესახებ გადაცემა BMG-ში ისაუბრა. მისი თქმით, გაზრდილი ტვირთბრუნვა ფინანსური მაჩვენებლების მკვეთრ ზრდაში აისახა. დავით ფერაძე BMG-ში სტუმრობისას ამბობს, რომ რკინიგზაზე გაიზარდა ნავთობისა და ნავთობპროდუქტების გადაზიდვები, რომლებიც ყაზახეთიდან გადმომისამართდა შუა დერეფანში. ასევე გაზრდილია როგორც მშრალი, ასევე საკონტეინერო ტვირთებიც, მათ შორის საკონტეინერო ტვირთები ჩინეთიდან ევროპის მიმართულებით 228%-იან ზრდას აჩვენებს. არსებული პროგნოზით წელს რკინიგზა 14-15 მილიონი ტონის მომსახურებას შეძლებს. შუა დერეფანში გადამტეხი პერიოდი დადგა საკმაოდ ამ გეოპოლიტიკურმა ვირთვარებამ რეგიონში. უკრაინის ომმა, რა თქმა უნდა, შეცვალა მიწოდების ჯაჭვი გეოპოლიტიკურ კონტექსში და საქართველოს რკინიგზაზე, საქართველოს გავლით არაერთი ტვირთი მობრუნდა ჩვენს დერეფანში. მოთხოვნა საკმაოდ დიდია, ბოლო პერიოდში საკმაოდ დიდი ზრდაა დაფიქსირდა სატვირთო გადაზიდვის კუთხით. რა თქმა უნდა, მას აქვს თავისი გამოწვევები. შედეგად, საქართველოს რკინიგზამ მარტო შემოსავლის კუთხით ბოლო სამ კვარტალში კომპანიამ 22% გაზარდა, ეს არის დაახლოებით 507 მილიონი ლარი, რაც მსგავს პრეცედენტი საქართველოს რკინის ისტორიაში ჯერ არ ყოფილა. და აქ მინდა ხაზი გაუსვა იმ ბოლო სამი კვარტალია კომპანია, როგორც წინა წელი, ყველა კვარტალი და წელი დავხურეთ მოგებით. საქართველოში ტექ ინდუსტრიაში საქმის კეთება უფრო ძვირი გახდა, ვიდრე შარშან. ამის შესახებ გადაცემა რედაქტორში ლინიატის რეგიონალურმა დირექტორმა გიორგი ციკოლიამ განაცხადა. მისივე თქმით, რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე მოთხოვნა საინფორმაციო ტექნოლოგიების სპეციალისტებზე მნიშვნელოვნად გაიზარდა, თუმცა მიწოდება საკმარისი არ აღმოცნეთ, რამაც ბაზარზე ცვლილებები გამოიწვია. ციკოლიას განცხადებით გაიზარდა IT სპეციალისტების შრომის ანაზღაურებაც. საქართველოს კომპანიები, რომელიც მოღვაწეობენ როგორც უკრაინაში, ასევე ბელორუსიაში და რუსეთში, ბევრმა მაგალმა მოუწია გარკვეული ნაწილი საკუთარი საოპერაციო საქართველოში განმოტანა. ამან ეს მარტივი ეკონომიკური ფორმულა მისწოდ კომა მოთხოვნა და მეთოდების დაარღვია და შესაბამისად მოთხოვნა ბევრად უფრო სწრაფად გაიზარდა და მეთოდება საქართველოს ბაზარზე რაოდენობით რაოდენობითაც მოთხოვნა იყო არ აღმოჩნდა. რამაც, რა თქმა უნდა, ცვლილება გამოიწვია შიდა ბაზარზე, რაც ახლა ჩვენ ხედავთ, გარკვეული მატება, ანუ სახალხო და ასე შემდგომ, ანუ საქართველოში საქმის კეთება ამ ინდუსტრიით ცოტა უფრო ძვირი გახდა, ვიდრე თქვა შარშანი. FDI Grants პირველი ბენეფიციარი ხავს სააგენტოს აწარმოებს საქართველოში და ამერიკული კომპანია ლინიატ შორის FDI Grants-ის ხელშეკრულება დღეს გაფორმდა. ლინიატის პროგრამული უზრუნველყოფის კომპანია, რომელიც 4 ქვეყანაში, მათ შორის საქართველოშიც არის წარმოდგენილი. ამერიკული კომპანიის საქართველოს რეგიონული ოფისი 2022 წელს დაარსდა და ამ ეტაპზე 85-მდე ადამიანს ასაქმებს. FDI Grants-ის ფარგლებში ამერიკული კომპანია 700,000 დოლარის ინვესტიციას განახორციელებს საქართველოში და არანაკლებ 50 ახალ სამუშაო ადგილს შექმნის. ლინიატი FDI Grants-ის ფარგლებში საინვესტიციო ვალდებულებების შესრულების შემდეგ ინვესტირებული თანხის 15% გრანტის სახით დაიბრუნებს. კლინიკების დაფინანსების DRG სისტემის ამოქმედების შემდეგ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა პაციენტებს VIP მომსახურებას აღარ დაუფინანსებს. ჯანდაცვის მინისტრის განმარტებით, ყველას, ვისაც ექნება სურვილი VIP სერვისით ისარგებლოს, თუ დაზღვეულია და თან საყოველთაო ჯანდაცვისაც სარგებლობს, ერთჯერადად შეუძლია გაეთიშოს საყოველთაო ჯანდაცვას და სადაზღვევ დააფინანსოს სრულად მომსახურება. რა შეიცვალა დაფინანსების DRG მეთოდის შემოღებით, ეგრეთ წოდებული დაშენებული პაკეტის მქონე პირებისთვის და როგორია სადაზღვევო კომპანია კომპანიების პოზიცია. გიტოვებთ ანუკა ჯოხაძის სიუჟეტს, მე კი გემშვიდობებით დროებით.
საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ჩართულ ბენეფიციარებს სახელმწიფო ეგრეთ წოდებულ VIP მომსახურებას აღარ დაუფინანსებს. აღნიშნული ცვლილებები დიაგნოზთან შეჭიდული ჯგუფებით ეგრეთ წოდებული DRG დაფინანსების ახალი მოდელის ამოქმედების შემდეგ შევიდა ძალაში. საქმე ეხება პენსიონერებს, ან ბავშვებს, რომლებსაც შეუძლიათ როგორც კერძო, ასევე საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით ისარგებლონ. DRG-ის დაფინანსების ახალი მოდელი დამატებითი სერვისების თანადაფინანსებას არ ითვალისწინებს. ამიტომ სისტემა ასეთ პაციენტებს საშუალებას მისცემს საყოველთაო ჯანდაცვის სისტემა ერთჯერადად დატოვონ. Როგორც ჯანდაცვის მინისტრი ამბობს, თუ ადრე ადამიანს 6 თვით უწყდებოდა საყოველთაო ჯანდაცვის ბენეფიციარის სტატუსი, ახლა შეუძლია ერთჯერადად ერთ სამედიცინო მანიპულაციაზე შეუწყდეს სტატუსი. Აი დაახლოებით რო წარმოვიდგინოთ პენსიონერის შემთხვევა, რომელსაც ჭირდებოდა მაგალითად 5000 ლარიანი ოპერაცია. 90% უფინანსებდით ჩვენ, ანუ ფრონტში, დაფინანსების ფრონტში, ასე ვთქვათ. ვიყავით ჩვენ და 10% უმატებდა სადაზღვევ. Ამ შემთხვევაში თუ არ ექნება სრული და რაღაც განსაკუთრებული სერვისი უნდა რომ გაიკეთოს, გავა ერთჯერადად და სრულად სადაზღვევს დასაფინანსებელი იქნება. კლინიკებისთვის ჯერჯერობით უცნობია რა პროცედურებით მოხდება ერთჯერადად საყოველთაო ჯანდაცვაში ჩართული ბენეფიციარების სისტემიდან გამოსვლა. თუმცა მათი თქმით, ამ მიმართულებით კონსულტაციები სამინისტროსთან გრძელდება. ხეჩინაშვილის კლინიკის დირექტორი მაია მახარაშვილი აცხადებს, რომ VIP მომსახურების მიღების სურვილის შემთხვევაში პენსიონერებს პროცედურის დაფინანსება სავარაუდოდ პირადად მოძიებული ფინანსური სახსრებით მოუწევთ. მისი თქმით, მას არ აქვს მოლოდინი, რომ ამ სერვისს კერძო სადაზღვაო კომპანიები დააფინანსებენ. Ეს არის ესეთი სიტყვიერად გაჟღერებული მოლაპარაკება, რომ აი ეს რაღაცა განსაკუთრებულ შემთხვევებში არჩევანის უფლება დარჩეს პაციენტს, თუმცა თვითონ ბენეფიციარების გადამხდელ უნარიანობა არ არის, ხო, გასაგებია მაღალი, მაგრამ ნუ დაშვება არის, რომ ნუ არ ვიცი, ვიღაცას სპონსორი გამოუჩნდა, ვიღაცას რაღაცა სხვა რესურსები შეძლო ამ ადამიანმა და რაღაცა განსაკუთრებული, ვთქვათ, VIP სერვისი მიიღო. VIP მომსახურება ცალკე აღებული მთლიანად ადაზღვევომ დაფაროს, თუ კი ასეთი პაკეტი არ შეიქმნა, დღეს ეს შემთხვევა, ვთქვათ, არ მუშაობს. ცვლილებები კერძო სადაზღვევო კომპანიებს ფინანსურად დააწყება. ამ განცხადებას აკეთებს ჩვენთან სადაზღვევო კომპანია Global Benefit Georgia-ს სამეთვალყურეოს საბჭოს თავმჯდომარე ნინო კობახიძე. თვლის, რომ კონკრეტული VIP მომსახურებების ანაზღაურება შესაძლოა კერძო სადაზღვევო კომპანიების მხრიდან შემოთავაზებულ ლიმიტებს ცდებოდეს. შესაბამისად, მისი განმარტებით პენსიონერების ნაწილმა მათი სადაზღვევო პაკეტიდან გამომდინარე შესაძლოა კონკრეტული VIP სერვისების დაფინანსება ვერც კერძო დაზღვევის მეშვეობით შეძლო. VIP სერვისები და ყველა ეს დამატებითი ბენეფიტები ჩვენი პოზიციით სახელმწიფოს დასაფინანსებელი არ უნდა იყოს, რადგან ეს არის თავად ადამიანის გადასაწყვეტი, იღებს თუ არა და ერთი მხრივ DRG სწორედ ამას უზრუნველყოფს, რომ ყველა მთანაბარი მომსახურება მიიღოს, დააწყება ეს სადაზღვევო ინდუსტრიას. ის შეიძლება თქვას, რომ არის სახელმწიფო დაზღვევაზე, მაგრამ ისარგებლოს კერძო დაზღვევით. Da, ჩვენ საუბრობთ იმ იდეალურ სცენაზე, როდესაც ორივე თვით შესაძლებელი იქნება გადაფორმება, რომ შეიძლება კერძო დაზღვევაში არ იყოს მთელი რიგი რისკები დაფარული. Რომ ყველა კონტრაქტი არის ინდივიდუალური, ყველა კონტრაქტი არის კორპორატიული და შეიძლება ადამიანი ამოვარდეს, თქვას, დაწეროს განცხადება, რომ აღარ მინდა საყოველთაო, მაგრამ ლიმიტი არ იყოს მაგალითად გეგმიოს სცენარზე და პირიქით. Იმავე პოზიციას აფიქსირებენ სადაზღვევო კომპანია PSP დაზღვევაში, რომლის დირექტორიც აცხადებს, რომ აღნიშნული ცვლილებით კერძო სადაზღვევო სექტორს ასანაზღაურებელი თანხების ოდენობა გაეზრდება. მისი თქმით, დასაკონკრეტებელია ისიც, თუ რა იგულისხმება უშუალოდ VIP მომსახურებებში. სოფო ლებანიძე ამბობს, რომ აღნიშნულ ცვლილებებზე მოსარგებად ბიზნესისთვის გარდამავალი პერიოდი აუცილებელი იყო. გაიზრდება ზარალიანობა და ასანაზღაურებელი თანხების ოდენობა. ყველაზე ცუდი ამ ყველაფერში არის ის, რომ სახელმწიფო პოლიტიკა რო იწვება იმ პროცესში, როდესაც უკვე სადაზღვევო ხელშეკრულებები მოქმედია და მოქმედ სადაზღვევო ხელშეკრულებაში, როდესაც ბევრი რამ იწვება, ეს რა თქმა უნდა არის ბიზნეს პროცესისთვის ძალიან ცუდი. Და გარდამავალი პერიოდი რომ არ არსებობს, რომ პერიოდის განმავლობაშიც ჩვენ მივესადაგებით შეცვლილ გარემოებებს და პირობებს, ეს რა თქმა უნდა რისკი შემცველია ჩვენ საქმიანობაში. 1 ნოემბრიდან სამედიცინო მომსახურების დაფინანსების რეფორმა ძალაში შევიდა. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ჩართულ კლინიკებთან ანგარიშწორება უკვე 10 დღეა დიაგნოზთან შეჭიდული ჯგუფებით DRG დაფინანსების მოდელით ხდება. DRG სისტემით ავტომატურად გამოითვლება ის ფასი, რასაც სახელმწიფო მოქალაქეების ხარისხიანი მკურნალობისთვის გადაიხდის. ახალი სისტემა 2 თვის განმავლობაში სატესტო რეჟიმით იმუშავებს.